ჩვენ ხალხის ნებით, ხალხის ხმით პრეზიდენტს მივმართავთ და ვთხოვთ, რომ ქვეყანა არ შეიყვანონ საკონსტიტუციო ჩიხში და გადადგეს დაუყოვნებლივ. წინააღმდეგ შემთხვევაში ქართველი ხალხი მას მოუწყობს იმ აქციას, რომლითაც ის უუნარო გახდება. ნუ მიგვიყვანს ხალხს იმ მდგომარეობამდე, რომ მოვაწყოთ ასეთი აქციები და არ მოვცილდეთ მის სასახლეს, მანამ მისი უუნარობა არ დამტკიცდება. აქედან გამომდინარე, დღეს ჩვენ, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვან ფაზაში შევედით. ჩვენ თბილისში ჩასვლისთანავე აუცილებლად მოვიწვევთ კონფერენციას და გაცხადდება სერიოზული განცხადება. ეს განცხადება გამოწვეულია თვითონ ხალხის ნებასურვილი და ხალხის მოთხოვნიდან გამომდინარე. დღეს ერთსულოვნების მხარდასაჭერად უამრავი ორგანიზაციები ემზადებიან და ეს იქნება საერო სახალხო მოძრაობა, რომელიც წერტილს დაუსმევს საქართველოსი უმსგავსოებას. პრეზიდენტი როგორადაც იქცევა დღეს, ასე მოიქცევა მხოლოდ უუნარო ადამიანი. არ შეიძლება, რომ ბელგიაში გამოსვლისას პრეზიდენტმა როდესაც თქვა, რომ საქართველო იყო ყველაზე ჩამორჩენილი ქვეყანა ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებს შორის, ამით გაანადგურა, გაათახსირა ჩვენი ტრადიცია, ჩვენი ისტორია, ჩვენი წინაპრები, ჩვენი დღევანდელობა და ყველაფერი. ეჭვი არ მეპარება, რომ მთელი საქართველო, ქართველობა ჩვენ ვიქნებით ერთ რამეში ერთად. გავიდა ხუთი წელი, პრეზიდენტობა პრაქტიკულად ორი ვადა გავიდა თქვენი, ხუთი წელი სრულდება მეორე და წადი. საზოგადოების სახელით კეთდება ეს ხელმოწერები. ვთვლით, რომ ამ წუთში პრეზიდენტის გადადგომის საკითხს და სწორედ ხელმოწერებს სამოქალაქო საზოგადოება უნდა ჩაუდგეს სათავე. მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა არის იმ აზრზე, რომ უნდა დაიცვან ეს პოზიცია, რომ სწორედ 4-ში, წინამდეგ შემთხვევაში თუ არ გადადგა პრეზიდენტი, 4-ში სწორედ ფართო საზოგადოება ზუგდიდისა იყოს იქ, სადაც იქნება სრულიად საქართველოს წარმომადგენლობა.